წინავიდეებში განვიხილეთ ელექტროფილური არომატული ჩანაცვლება ბენზოლის პირთვებზე. ახლა მოდი შევხედოთ ნუკლეოფილურ ჩანაცვლებებს. გვაქვს ასეთი ბრომბენზოლი და გვჭირდება ნუკლეოფილი, რათა განვახორციელოთ ნუკლეოფილური შეტევა. დავუშვათ, ჩვენი ნუკლეოფილი არის OH ჯგუფი, რომელსაც აქვს უარყოფითი მუხტი. ვიცით, რომ ნუკლეოფილმა უნდა შეუტიოს ელექტროფილურ ნახშირბადს, რომელიც ამ შემთხვევაში არის ბრომთან დაკავშირებული ნახშირბადი. ანუ ნუკლეოფილმა უნდა გადასცეს ელექტრონები ჩვენს ელექტროფილურ ნახშირბადს და განხორციელდება SN2 ტიპის რეაქცია. შედეგად, უნდა მივიღოთ ასეთი ნაერთი, სადაც ბრომი დატოვებს მოლეკულას და მის მაგივრად OH-ი დაიკავებს ადგილს. მაგრამ ეს რეაქცია არ ხორციელდება. ვიცით, რომ SP2 ჰიბრიდიზაციის არის ყველა ნახშირბადი ჩვენს ბენზოლის პირჩში, ხოლო SP2 ჰიბრიდიზაციის ატომები არ შედიან SN2 ტიპის რეაქციაში, რადგან მათი P ატომური ორბიტალები დაკავებულია და ის ელექტრონები, რომელიც P ატომურ ორბიტალშია, ხელს უშლიან ნუკლეოფილს მოახლოებაში. მოდი ახლა ვნახოთ, თუ SN1 ტიპის მექანიზმით განხორციელდება ნუკლეოფილური ჩანაცვლება. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, უნდა დატოვოს ბრომა მოლეკულა, რომ წარმოგვექნას კარბკატიონი. კარბკატიონი, რომელიც წარმოგვექნება, კი არის შემდგომი. მას ფენილურ კარბკატიონს უწოდებენ ქართულად, თუ არ ვცდები, და ფენილური კარბკატიონი საკმაოდ არასტაბილურია და თითქმის არასდროს არ წარმოიქმნება. მაგრამ რაღაც გარკვეულ პირობებში შეიძლება მაინც წავიდეს SN1 ტიპის რეაქცია, მაგრამ ძალიან იშვიათად. ამის მაგივრად მიმდინარეობს ელექტროფილური, უბრალოდ ნუკლეოფილური არომატული ჩანაცვლება. ნუკლეოფილურ არომატულ ჩანაცვლებას კი რამდენიმე კრიტერიუმი აქვს. პირველ რიგში, ციკლს უნდა ჰქონდეს ელექტრონის აქცეპტორი ჯგუფი. ამ შემთხვევაში ჩვენაერთს აქვს ნიტრო ჯგუფი, რომელიც ასრულებს ელექტრონის აქცეპტორ ჯგუფს. შემდგომ ციკლს უნდა ჰქონდეს წამსვლელი ჯგუფი. ამ შემთხვევაში წამსვლელი ჯგუფი იქნება ბრომი. და ბოლოს წამსვლელი ჯგუფი უნდა იყოს ან ორთოპოზიციაში, ან პარაპოზიციაში აქცეპტორ ჯგუფთან მიმართებით. ამ შემთხვევაში გვაქვს ორთოპოზიციაში ბრომი ნიტრო ჯგუფთან. მოდი ახლა ვნახოთ ამ ნუკლეოფილური არომატული ჩანაცვლების მექანიზმი. პირველ რიგში უნდა მოვიდეს ჩვენი OH ჯგუფი, რომელიც უარყოფითად არის დამუხტული და ელექტრონები გადასცეს ელექტროფილურ ნახშირბადს. ამ დროს ამ პიბმის ელექტრონები გადავა აზოტის ბმაზე, ხოლო აზოტსა და ჟანგბადს შორის ორმა გიბმის ერთ-ერთი წყვილი ელექტრონები გადავლენ ჟანგბადზე. შედეგად კი ვიღებთ შემდეგნაირ გარდამავალ სტრუქტურას. გვაქვს ასეთი ბირთვი, ამ ნახშირბადთან იქნება ბრომი და OH ჯგუფი დაკავშირებული. ორმა გიბმით გვექნება N დაკავშირებული ამ ნახშირბადთან და აზოტი იქნება ორცალ ჟანგბადის ატომთან დაკავშირებული, რომელთაგან ორივეს აქვს უარყოფითი მუხტი. OH ჯგუფი ატარებდა უარყოფით მუხტს, მან დამატებითი ელექტრონების წყვილი შემოიტანა ჩვენს ბენზოლის პირჩში და ეს უარყოფითი მუხტი კი აღმოჩნდა ამ ჟანგბადზე. ანუ აღმოჩნდა ჩვენს ელექტრონის აქცეპტორ ჯგუფში. ხედავთ, რომ ელექტრონის აქცეპტორი ჯგუფი აუცილებელია, რათა უარყოფითი მუხტი დავასტაბილუროთ ჩვენს ნაერთში. ამიტომ მიმდინარეობს რეაქცია, ნუკლეოფილური ჩანაცვლების რეაქცია, როდესაც გვაქვს ელექტრონის აქცეპტორი ჯგუფი და არა როდესაც არ გვაქვს. და ბოლოს დარჩა საბოლოო ეტაპი, რომელშიც უბრალოდ ბრომი დატოვებს მოლეკულას და ელექტრონები გადანაცვლება ჩვენს მოლეკულაში. ორმა გიბმა დაიშლება და ერთი პიბმა გადმოვა ამ ნახშირბადებს შორის და ჟანგბადის უარყოფითი მუხტი გადმოვა N-თან, რომ N-ს არ წარმოიქმნას ორმა გი დადებითი ფორმალური მუხტი. საბოლოო ჯამში ვიღებთ ასეთ ნაერთს. გვაქვს ბენზოლის ბირთვი დაკავშირებული ნუკლეოფილთან, OH-თან, და დაკავშირებული ჩვენს ნიტრო ჯგუფთან. მოდი NO2-ს დავწერ პირდაპირ. და ასევე გამოგვეყოფა, რა თქმა უნდა, ბრომიდის ანიონი. ეს იყო ორთო შემთხვევა. მოდი ახლა ვნახოთ პარა შემთხვევა, როდესაც წამსვლელი ჯგუფი და ელექტრონის აქცეპტორი ჯგუფი პარა პოზიციაში არიან ერთმანეთთან. პირველი ეტაპი უცვლელია, OH ჯგუფმა უნდა
შეუტიოს ელექტროფილურ ნახშირბადს, ოღონდ ელექტრონები ამჯერად ასე გადაინაცვლებს, ეს P ელექტრონების წვლილი გადმოვა აქ, ეს კი გადმოვა აქ. რაც შეეხება ამ ორ მაგმას, ესეც გაიხლიჩება და გადავა ჟანგბადზე. შედეგად კი ვიღებთ ასეთ ნაერთს, სადაც აქ და აქ გვაქვს ორ მაგიბმები, აქ ექნება მა როგორც ბრომთან, ისე OH ჯგუფთან, ხოლო აქ ექნება ნიტრო ჯგუფი, ოღონდ აზოტი იქნება ორ მაგიბმით დაკავშირებული ნახშირბადთან და თითო-თითო ბმებით დაკავშირებული ორ ჟანგბადთან, რომელგანაც ორივეს აქვს უარყოფითი ფორმალური მუხტი და სამი თავისუფალი ელექტრონის წყვილი. დარჩა ბოლო ეტაპი, სადაც ბრომი უბრალოდ დატოვებს მოლეკულას, ელექტრონები გადმოინაცვლებენ აქ, ეს ელექტრონები გადმოინაცვლებენ აქ, ეს ელექტრონები კი გადმოინაცვლებენ აქ. შედეგად კი ვიღებთ ჩვენს საბოლოო პროდუქტს, სადაც ბრომი უბრალოდ ჩანაცვლებული არის OH ჯგუფით. დანარჩენი კი ყველაფერი უცვლელია.